Hi, დღეს კიდევ უფრო საინტერესო რაღაცაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც ძალიან დაინტერესებს იმ ადამიანებს, ვისაც აქვს დიდ დატასთან შეხება. განსაკუთრებით კი კონტენტ კრეატორებს, ანუ ადამიანებს, ვინც იუთუბერები არიან, ვინც ინსტაგრამერები არიან, ვისაც უწევთ უბრალოდ ბევრი ფოტოების გადაღება, ანუ ფოტოგრაფები არიან, ვიდეოგრაფები არიან და ასე შემდეგ. როდესაც ბევრ მასალასთან გაქვს საქმე, ან უნდა წაშალო უმეტესობა, რომელიც ძალიან გვენანება ყველას ხოლმე, ან კიდევ უნდა ინახო, გადის თვეები, წლები და შენ აგროვებ ინფორმაციას. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ის თუ სად შევინახავთ ინფორმაციას, რამდენად უსაფრთხოდ შევინახავთ ამათ და ძალიან ხშირად გაგიგიათ ალბათ ფოტოგრაფებისგანაც, იუთუბერებისგანაც, რომ წაეშალათ ვიდეო ან დაუფორმატდათ ჩიპი, ან რა ვიცი, შუქი წავიდა და დაზიანდა ვინჩესტერი და შემდეგ ეძებენ ხოლმე სად აღადგინონ და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია წინასწარ გავითვალისწინოთ უსაფრთხოება ინფორმაციის და ესე ვთქვათ, სანდოდ შენახვა. რაც შეეხება Qnap-ს, რომლის ერთ-ერთი დივაისიც გვაქვს აქ და რომელიც მოგვაწოდა Qnap-ის ოფიციალურმა წარმომადგენლობამ. Qnap-ი ჩინური კომპანიაა, რომელიც 16 წელია ბაზარზე არსებობს და ამ მიმართულებით ერთ-ერთი წამყვანი არის, ესე ვთქვათ, დივაისების წარმოების კუთხით და ანუ მასშტაბები რო გითხრათ, აი სოფლიოს მასშტაბით დასაქმებულია 1000-ზე მეტი ადამიანი. ძირითადად, როგორც უკვე გითხარით, კავშირგაბმულობის და ინფორმაციის შესანახ დივაისებს სერვერებს მოიცავს და დღეს გვაქვს განსახილველად TS251D ვერსია. მოდით თან გავხსნათ და ვნახოთ რა მოყვება ყუთში, როგორ გამოიყურება და თან ვისაუბროთ მის მონაცემებზე და შესაძლებლობებზე. აქსესუარები, თვითონ დივაისი, სადენი კვების ბლოკი, რაც შეეხება თვითონ დივაისს, ეხლა მიხვდებით, რომ გამორჩეული ეს მოდელი არის სწორედ რომ დიზაინით და ვიზუალით, გარდა ფუნქციონალისა, რა თქმა უნდა, რაც სხვებისგან განასხვავებს, ეს არის მისი მომცრო ზომა. მომცრო ზომა რეალურად კომფორტზეც მეტყველებს და ნიშნავს, რომ კომფორტულია და სწორედაც რომ ნებისმიერი ადამიანისთვის, ვისაც კი შეიძლება ბევრი ვიდეო ან ფოტო მასალა გქონდეს, სხვა თუ არაფერი, ან უბრალოდ იუზერი იყოს, რომელიც საოჯახო ალბომებს ინახავს, მასაც კი შეიძლება გამოადგეს, ანუ ნებისმიერი ტიპის ადამიანისთვის არის და ის შენიღბულია პოლიკარბონატით, რომელიც იცავს მას გადახურებისგან, მინისა და ლითონისგან განსხვავებით და ასევე საკმაოდ კარგი ხარისხისაა, როდესაც ესე ვთქვათ, უშუალოდ ვეხებით. რაც შეეხება აქსესუარებს, 5 წლიანი გარანტია, ამაზე ვისაუბრებთ და დოკუმენტები, რომელიც აუცილებლად დაგჭირდება. ასევე დენის კვების კაბელის მეორე ნაწილი, ბლოკი და RJ45 ჯეკი და რამდენიმე შურუპი ვინჩესტერების დასაყენებლად. რაც შეეხება ვიზუალს, გარდა იმისა, რომ ზოგადად საინტერესოდ გამოიყურება და ლამაზი დიზაინის არის, მასზე მოთავსებულია 5 USB პორტი, 1 წინ და 4 უკან. აქედან 2 არის 3 და 2 ვერსია სწრაფი გადაწერისთვის. ასევე ჯეკის ადგილი, რომ ინტერნეტი შევაერთოთ სადენით, თუ ამის საჭიროება, HDMI პორტი და რა თქმა უნდა, კვების შესაერთებელი. Qnap-ის ეს კონკრეტული მოდელი აღჭურვილია 2.0 GHz-იანი 2 ბირთვიანი Intel Celeronis პროცესორით. ამ მოდელში ასევე არის 2 GB ოპერატიული მეხსიერება, რომლის გაზრდაც შესაძლებელია 8 GB-მდე და იმისთვის, რომ ამ დივაისმა სრულფასოვნად ფუნქციონირება შეძლოს, როგორც უკვე მიხვდით, არის 2 სლოტიანი დივაისი, დაგჭირდება, რა თქმა უნდა, ვინჩესტერები, HDD-ები და რა ვინჩესტერები გვექნებოდა ადგილზე, თუ არა Seagate-ის Iron Wolf-ი. რაც შეეხება Iron Wolf-ს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ Iron Wolf-ი Seagate-ის პრემიუმ ხაზია, თავისი ძალიან მაგარი სერიოზული ფუნქციონალით, უსაფრთხოებით და ასე შემდეგ. მაგალითად, ამ კონკრეტულ ვინჩესტერებს შეუძლიათ წელიწადში 180 ტერაბაიტამდე ინფორმაცია გადაამუშაონ, 180 ტერაბაიტი, ძალიან ბევრია. ასევე მხოლოდ Iron Wolf-ის სერიებს გააჩნიათ data recovery plan-ი, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ დაგიზიანდათ ვინჩესტერი, ან დაგიზიანდათ ინფორმაცია, ან არ ვიცი, დაგივარდათ, შუქი წავიდა და ასე შემდეგ, მხოლოდ და მხოლოდ Iron Wolf-ის სერიებს შეგიძლიათ გააგზავნოთ Seagate-ის სათაო ოფისში და ისინი აღიდგენენ 95% შემთხვევაში ხდება თურმე აღდგენა, აღიდგენენ, გადაგიწერენ ახალ ვინჩესტერში და გამოგიზავნიან უკან. რაც ყველაზე მთავარია, ხას უსვამენ იმას, რომ ესე ვთქვათ, privacy არ დაირღვევა თქვენი და თქვენი მასალა იქნება ძალიან უსაფრთხოდ შენახული და არავის ხელში, მესამე პირის ხელში არ ჩავარდებაო, ამის პირობას გვაძლევენ. ასევე Iron Wolf-ის ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციაა device health management-ი, რომელიც წინასწარ გატყობინებს სპეციალური პროგრამის მეშვეობით ინფორმაციას, თუ რაიმე საფრთხის შემცველი არის ვინჩესტერთან მიმართებაში, დატასთან მიმართებაში და გავფრთხილებთ, რომ გადაიტანოთ მეხსიერება სასწრაფოდ და შემდეგ ეტაპებს მიგითითებთ, ეს იქნება დაფორმატება, შეცვლა თუ ასე შემდეგ. ეხლა კი შეგვიძლია დავხუროთ, შეგვიძლია ჩავთოთ დივაისი, ესეც ასე გამოჩნდა პირველი და მეორე, ორივე HDD აღიქვა. როგორც უკვე მიხვდით, უნდა შევაერთოთ სადენით ინტერნეტთან, შემდეგ შევდივართ install.qnap.com-ზე, როგორც ამას ინსტრუქცია გვეუბნება და რამდენიმე პარამეტრის მითითებით ვაყენებთ ჩვენთვის სასურველ კონფიგურაციას.
და ეგ არის, უკვე მზად არის. მე მგონი ერთი Qnap-ი ყველა ოჯახში უნდა იყოს, Qnap-ის რომელიმე დივაისი, იმიტომ რომ 21 საუკუნეში ვცხოვრობთ, რა თქმა უნდა, გვაქვს ძალიან ბევრ ფოტო-ვიდეო მასალასთან შეხება და არა მარტო, გააჩნია რა თქმა უნდა საქმიანობებს. შესაბამისად, ინფორმაციის უსაფრთხო და მშვიდი შენახვა ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ ესეთი დივაისებია იმის გარანტი, რომ ჩვენი ინფორმაცია, ჩვენი დატა გქონდეს უსაფრთხოდ. ასე რომ იმედია დაგეხმარებათ ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ბევრნაირი არჩევანი არსებობს გავსი კუთხით და მე დღეს წარმოგიდგინეთ ერთ-ერთი ჩემი აზრით ყველაზე საუკეთესო ვერსია და საუკეთესო გამოსავალი იმისთვის, რომ შევინახოთ ჩვენი ბევრი ინფორმაცია, მინიმუმ 12 ტერაბაიტი უსაფრთხოდ და ხარისხიანად.